yer. Ansap tari konuş, araç olurdu, show programı. Dava fiksiyot, armu açın, sadar istatistik bit aro, at Arab Ejderi var. Ne formu var? საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების კამპანიის ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტრომ წარმოადგინეთ იმიტირებული ქალაქი და ასეთი ფორმით დღევანდელი დღე მიულოცეთ ახალციხეს და მთლიანად საქართველოს. შენი გულისთვის, შენი უსაფრთხოებისათვის ამგზავნილი შინაგან საქმეთა სამინისტრომ არაერთი პროექტი განახორციელა ხალხით, რომ ძალაში შედის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც უკონტაქტო პატრულირებასა და ქულათა სისტემას გულისხმობს. დღეს კი ახალციხეში წარმოადგინეთ ასეთი ფერადი იმიტირებული ქალაქი იმისათვის, რომ ყველას ადგილობრივ მთელ საქართველოს შევახსენოთ. დაიცვათ საგზაო მოძრაობის წესები ერთმანეთის გულისთვის და უსაფრთხოებისათვის. პირველ რიგში ახალციხელებს და სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობას ულოცავ დღევანდელ დღეს. ძალიან ლამაზი და დიდი დღესასწაული არის. ამ კუთხით შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავისი უსაფრთხო ქალაქი ორგანიზება გააკეთა, რომლის ფარგლებში სამინისტროს სხვადასხვა სტრუქტურული ერთეულებია წარმოდგენილი იმ ინოვაციური საშუალებებით, სხვადასხვა შესაძლებლობებით, რაც თითოეული მოქალაქის უსაფრთხოებას, მათი უფლებების დაცულობას უზრუნველყოფს ჩვენ ქვეყანაში. რილად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს, შალვა ახალციხელის ხსენების დღეს, დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების კამპანიის ფარგლებში წარმოდგენილია უსაფრთხო ქალაქის სახით ახალციხეში. სასაზღვრო პოლიცია წარმოდგენილია ორ ლოკაციაზე უსაფრთხო ქალაქში. ერთ-ერთ ლოკაციაზე წარმოდგენილია ავიაცია ვერტფრენის სახით, ხოლო მეორე ლოკაციაზე წარმოდგენილია სახმელეთო დაცვის დეპარტამენტი და სანაპირო დაცვის დეპარტამენტი სხვადასხვა თანამედროვე აღჭურვილობებით. მომსახურების სააგენტომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა დანაყოფებთან ერთად დღევანდელ დღესთან დაკავშირებით თავისი კუთხე მოაწყო. აქ მოსულ სტუმრებს, განსაკუთრებულად ბავშვებს, საშუალება აქვთ ჩააბარონ თეორიული და პრაქტიკული გამოცდა და მიიღონ ველოსიპედის მართვის მოწმობა. ასევე წარმოდგენილი გვაქვს მომსახურების სააგენტოს სპორტული კლუბ მიაფორსის კუთხე და მიაფორსის სარბოლო ავტომობილები. ამჯერად უსაფრთხო ქალაქმა გადმოინაცვლა ახალციხეში ტრადიციულად საქმეთ ვარ წარმოდგენილი ჩვენი კლუბით მიაფორსით. ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს კლუბი და რა თქმა უნდა ვიწევთ ადგილობრივ მოსახლეობას, ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გამომხნევოთ ისინი, გადავიღოთ მათთან ერთად სამახსოვრო ფოტოები, მეტი ინფორმაცია მივცეთ სპორტული ავტომობილების შესახებ და რა თქმა უნდა მოუწოდოთ ყველას, რომ იმოძრავონ ქალაქში უსაფრთხოდ, დაიცვან საგზაო მოძრაობის წესები ჩვენი გულისთვის, ჩვენი უსაფრთხოებისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცული ქალაქი დღეს წარმოდგენილი არის ახალციხეში. დაცული ქალაქი წარმოუდგენელია დაცული სახლების, დაცული ქუჩის გარეშე, ამიტომ ჩვენი დაცვის პოლიცია
სამ წარმოადგენთ ქუჩა 25 ყველა დამთვალიერებელს პირდებით ბევრ სიურპრიზ გასართობ პროგრამას და ყველა ახალციხელს ულოცავთ დღევანდელ დღესასწაულს შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის დეპარტამენტი უსაფრთხო ქალაქში წარმოადგენელია ინოვაციური პროექტით კოსმოსური ხომალდი ჩვენთან მოსულ ბავშვებს დახვდებიან ფუტურისტული იმიჯის მქონე ოპერატორები და მათ შევთავაზეთ სპეციალურად მათთვის შექმნილ კომპიუტერულ თამაშებს ეს ფუტურისტული ოპერატორები დაეხმარებიან თამაშის დროს და ისინი ამ თამაშით ისწავლიან თუ რა შემთხვევაში უნდა დაარეგონ 112-ზე და როგორ უნდა მოიქცნენ გადაუდებელ შემთხვევებში შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტო აქტიურად ჩაერთო დღევანდელ ღონისძიებებში წარმოადგენელი გვაქვს სახელმწიფო სამმართველო ტექნიკა აგრეთვე საბავშვო გასართობი კუთხე რამაც დიდი მოწონება დაემსახურა პატარა სტუმრებში დღეს ახალციხის ციხეზე ძალიან საინტერესო სანახაობები გამართა როგორც მოგეხსენებით შსს სამინისტროს მიერ გაკეთებული ეს აქცია ძალიან საინტერესო იყო ბავშვები გაერთნენ მიხვდნენ რა უკვე უშუალოები გახდნენ პატრულთან ურთიერთობაში და ძალიან საინტერესო და მისასალმებელია ეს ფაქტი ბავშვები არიან ახთოვანებული ძალიან გმაყო ფილები დღევანდელი დღით და განსაკუთრებით აი ამ აქციით რაც აქ დაგვდა ეს იყო დამდვილი სიურპრიზი